ჩვენ დავასრულეთ კონსულტაციები არასაპარლამენტო პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებთან, საპოლიტიკურ პარტიათა ჯგუფი, რომელიც აერთიანებს 10 პოლიტიკურ ორგანიზაციას და შევჭერდით ძალიან ბევრ მნიშვნელოვან საკითხზე. პირველი, ინტერფრაქციული ჯგუფი გააგრძელებს მუშაობას და ინტერფრაქციული ჯგუფის ფორმატი დაიხვეწება, გაუმჯობესდება იმისთვის, რომ ყველა მონაწილე პოლიტიკურ სუბიექტს ჰქონდეს მეტი და უკეთესი საშუალება საკუთარი პოზიციების წარმოჩენის და აგრეთვე იყოს უკეთესი და უფრო პროდუქტიული მუშაობა, რომ შედეგი მივიღოთ. ინტერფრაქციული ჯგუფის მუშაობა მომავალი კვირის განმავლობაში უკვე განახლდება. ჩვენ შევჯერდით, რომ პრიორიტეტი რა თქმა უნდა იქნება ადგილობრივ არჩევნებთან დაკავშირებული საკითხები, მაგრამ ჯგუფი არ შემოიფარგლება ამ თემატიკით მხოლოდ და ზოგადად საარჩევნო თემებს და არჩევნებთან უშუალოდ დაკავშირებულ საკითხებსაც განიხილავს. ინტერფრაქციული ჯგუფი იქნება საკონსულტაციო ფორმატი და ამ კონსულტაციების პროცესში კონკრეტულ საკითხებზე ყველა მონაწილე სუბიექტს, ეს იქნება საპარლამენტო ფრაქცია თუ პოლიტიკური პარტია, რომელიც მონაწილეობს ამ პროცესში, ექნება სრული თავისუფლება შეთანხმდეს ან ვერ შეთანხმდეს ამა თუ იმ საკითხზე. ანუ აქ არ იქნება გადაწყვეტილებების მიღება, აქ იქნება უფრო შეთანხმებების მიღწევა და ბუნებრივია შევთანხმდეთ იმაზე, რომ შეთანხმებები იქნება დაცული. ჯგუფის მუშაობა განსაკუთრებული ინტენსიურობით იქნება მომავალი თვენახევრის ორი თვის განმავლობაში, იმიტომ რომ ადგილობრივი არჩევნებისთვის ყველა საკითხი ამ ვადაშია მოსასწრები და შემდგომ გაგრძელდება სხვა თემებზე ურთიერთობა და მუშაობა. ასე რომ მე მგონი დღევანდელი ჩვენი შეხვედრა, რომელიც მეორე იყო ერთი კვირის განმავლობაში, დასრულდა საკმაოდ პროდუქტიულად, შევჯერდით ფორმატზე და ერთმანეთთან ურთიერთობის ძირითად საკითხებზე. შინაარსობრივი მხარე იქნება შემდგომ.